ბგერა ეს არის მომენტი, როდესაც იკუმშება რაღაც და იშლება. ეს შეკუმშვა გაშლა არის ადამიანისთვის რაღაც სიხშირე გასაგები, რაღაც შეკუმშვა გაშლა გასაგები, რაღაც კი გაუგებარი. მაგალითად რაღაცები არ გვესმის. ამ შეკუმშვა გაშლას ჩვენ დავარქვათ მოდი სიხშირე. სიხშირეები ადამიანებს გვესმის დაახლოებით 20000 ჰერცამდე წამში. ანუ წამში რო 20000 ჯერ რაღაცა ირხეოდეს. აი ეგ გვესმის ჩვენ. გრაფიკულად შევეცდები რომ გაჩვენოთ დაახლოებით როგორი არის ბგერა, როგორ მოქმედებს და როგორ ისმის ბგერა. ახლა კი გადავიდეთ იმ მომენტზე თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ სიხშირეები მუსიკაში და როგორ იცვლება გიტარაზე ერთი ნოტი მეორე ნოტისკენ. მაგალითად თქვათ რომ პირობითად ავიღოთ მე გეუბნები თქვენ რომ აი დაუკარით ან მაჩვენეთ სადმე 440 ჰერცი ხევა წამში. ხევას დავარქვათ ჰერცი. 440 ხევა წამში. თუ თქვენ 440 ხევას მაჩვენებთ, უბრალოდ მე რეგეტყვით ამ მაჩვენეთ 442, 456, მაგრამ დავიღლებით ამ ხელაციფრებით ლაბარაკით, ამიტომ მოდი ამ ყველაფერს დავარქვათ ზედმეტი სახელები. მაგალითად გვსმენია დო, რე, მი, ფა, სოლ, ლა, სი, დო. ეს ყველაფერი არის სიხშირეებზე გათვლილი. რაღაც სიხშირეს პირველი ოქტავა ქვია, რაღაც სიხშირეს მეორე ოქტავა, ამ ყველაფერს კი მომავალში დაწურილებით აგიხსნით. ანუ სიხშირე არის რხევა, ეს რხევა გვესმის ჩვენ და ეს რხევები გამოიყენება გიტარაზე. მაგალითად თუ ჩვენ ავიღებთ რაღაცა ზომის თოკს და ამ თოკს დავარხევთ, თქვათ ნელა წამში ერთხე, ანუ ორჯერ, ხო? ეს ყველაფერი თოკისთვის არ იქნება არც თუ ისე ეფექტური, ამ ყველაფერს ვიდეოში გაჩვენებთ გრაფიკულად. თუ ამ ყველაფერს უფრო ჩქარა დავარხევთ, ნენელა ეს თოკი დაიწყებს ამ რეაგირებაზე ხევას. ანუ ესეთი აცერკებული იქნება რა. ეს ჩვეულებრივად დაიწყებს ხევას და საბოლოო ჯამში ნენელა უკვე წარმოიშვება რაღაცა სიხში, რაღაცა ხმაური, რაც ჩვენ ყურისთვის გასაგები იქნება. როგორც კი ეს ყველაფერი უფრო სწრაფი ტემპით იქნება ჩვენები. ეს იქნება ჩვენთვის ჩვეულებრივი ნოტი, ჩვეულებრივი ბგერა, რაც ჩვენ კარგად გვესმის. არსებობს ესეთი სიხშირეები, რასაც ქვია დისონირებული სიხშირეები, მაგალითად სიხშირე, როდესაც კარგად არ ჟღერს და არსებობს კარგად მჟღერადი სიხშირეები, რომელიც რეაგირებენ, შეიძლება რეაგირება მოახდინოს თოკმა რაღაც სიხშირეზე, კინემ რაღაც სიხშირეზე არის, მაგალითად გაჩვენებთ ვიდეოში ხიდი როგორ ინგრევა სიხშირის მიხედვით, ჯარის ხალხი გადადიოდა და ხიდმა დაიწყო ვიბრირება, იმიტომ რომ ხიდისთვის ეს სიხშირე მოსაწონი იყო. ან თუნდაც ავიღოთ კარების ზღვაში ადამიანები გემით როცა მიცურავენ ხოლმე, ყველა აიძახის რომ რაღაც თევზქალები არიან და ვიღაცები არიან და რაღაცები არიან და მოვლანდებები და ჰალუცინაციები ეწყებათ ხოლმე. ეს ყველაფერი კი რეალურად იმის ბრალია, რომ როდესაც ტალღა კლდეს ეჯახება, ის გამოყოფს 12 დეციბელ სიხშირეს, ანუ 12 რხევას გამოყოფს დაახლოებით წამში და ადამიანისთვის ეს რხევა გაუგებარია, მაგრამ ძალიან ცუდად მოქმედებს, ცუდად ბჭყალებში. და ამიტომ ემართებათ ხოლმე ზოგს ჰალუცინაციები, ზოგს რაღაცეები ელანდება და ალბათ იქიდან გონი ცხალი არ უნდა გამოსულა. ესეც ეგ მომენტი არის, რომ სიხშირეები ადამიანებზე კარგად მოქმედებს. ანუ ჩვენ ადამიანებს მუსიკა იმიტომ მოგწონს, რომ ეს სიხშირეები ჩვენზე კარგ გავლენას ახდენს. ხოლო ჩვენ დაწვრილებით უნდა შევისწავლოთ კონკრეტული სიხშირეები, დავარქვათ ამ სიხშირეებს კონკრეტული ნოტები და გამოვიყენოთ გიტარაზე. აგრეთვე იქნება სიხშირეების ერთად დალაგება, როგორ ჟღერს რამოდენიმე სიხშირე ერთად. მაგალითად თუ არის, რომ რაღაცა რხევა არის სიტყვაზე წამში 40, წამში 40-ზე კიდევ შეიძლება სხვა რხევა დავამატოთ, მაგალითად მეორე სიმი სიტყვაზე და ის წამში 80-ჯერ ხეოდეს. ეს ყველაფერი კი უფრო კეთილმჟღერადი არის და ლამაზად ჟღერს ყურისთვის რა. ანუ ჩვენ ამ დეტალებს კარგად შევისწავლეთ. ეს ყველაფერი კი უკვე უნდა შევისწავლოთ ინტერვალებში. ინტერვალები არის კონკრეტული სიხშირეები, დალაგებული რაღაცა ბგერიდან რაღაცა ბგერამდე, როგორც სიხშირეები იზრდება და გამოვიყენებთ მაგ ყველაფერს გიტარაზე.